ოქტომბრის თვიდან თებერვლის ჩათვლით საქართველოს თავდაცვის სამინისტრომ 5.600.000 ლარის ოდენობის პრემია გასცა. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის კვლევის მიხედვით, თავდაცვის სამინისტროს პრემიების ოდენობით ფინანსთა სამინისტრო და საქართველოს პარლამენტი მოსდევს. გაცემული პრემიების ოდენობით პირველ ხუთეულშია საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციაც. საიას მონაცემებით, ოქტომბერ-მარტის პერიოდში ადმინისტრაციამ 1.121.000 ლარი გასცა. როგორც კვლევის ავტორები აცხადებენ, მათი მიზანი იმის დადგენა იყო, თუ როგორ ხდება საჯარო დაწესებულებებში პრემიების გაცემა. როგორც ორგანიზაციაში განმარტავენ, საჯარო დაწესებულებათა უმრავლესობაში არ არსებობს შესაბამისი სამართლებრივი აქტი, რომელიც პრემიის გაცემის წესს განსაზღვრავს. როგორც აღმოჩნდა ქართულ რეალობაში, არც ერთ სამინისტროს და არც ერთ სხვა შესწავლის სუბიექტს, როგორც პარლამენტს, ასევე პრეზიდენტის ადმინისტრაციას, არ აქვს ჩამოყალიბებული, მოწესრიგებული პრემიის გაცემასთან დაკავშირებული რეგულაციები. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ რეალურად პრემიის გაცემა უფრო დაწესებულების ხელმძღვანელი სუბიექტურ შეხედულებებზე დამოკიდებული, ვიდრე ობიექტურად თანამშრომლის მიერ შესრულებული სამუშაო შეფასებაზე. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის კვლევაში საზღვარგარეთის ქვეყნებში არსებული პრაქტიკაცაა განხილული. მიღებული მონაცემებით, საქართველოში გაცემული პრემიები მსოფლიოს ქვეყნებში არსებულ საშუალო მონაცემებს მნიშვნელოვნად აღემატება. კვლევის თანახმად, უცხოეთის ქვეყნების საჯარო მოხელეთა შემთხვევაში პრემიის მოცულობა თანამდებობრივი სარგოს 20%-ს არ აღემატება. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის კვლევას საჯარო სამსახურში პრემიის გაცემის წესთან დაკავშირებით სამინისტროების ხელმძღვანელები გამოეხმაურნენ. ფინანსთა მინისტრის თქმით, შრომის ანაზღაურების არსებული სისტემა სრულყოფილი არ არის და მთავრობა მის დახვეწაზე მუშაობს. რაც შეეხება გაცემულ პრემიებს, ხათურის განმარტებით მას და მის მომადგილეებს პრემია იანვრიდან არ მიუღიათ. პრემიების გაცემას გამოეხმაურა ინფრასტრუქტურის სამინისტროც. დავით ნარმანიას თქმით, პრემიების სისტემა დასახვეწია, თუმცა განმარტებით ამბობს, რომ პრემიები მის უწყებაში ზეგანაკვეთური შრომის შესრულებისთვის მიიღეს. ჩვენ სამინისტროში მოქმედებს ესეთი პრინციპი, რომ დეპარტამენტის ხელმძღვანელი არჩევს მის დეპარტამენტში კონკრეტულ თანამშრომლებს, რომლებაც ამ თვის განმავლობაში იმუშავეს ზეგანაკვეთურად, ანუ სამუშაო დროზე უფრო მეტი ან შეასრულეს განსაკუთრებული დავალება. ახედან გამომდინარე, ყველას ყოველთვიურად ნამდვილად არ ეძლევა, ეძლევა მხოლოდ ცალკეულ თანამშრომლებს, რომლებსაც აქვთ შესაბამისი, ასე ვთქვათ, ზეგანაკვეთური სამუშაო ან გარკვეული მიღწევები. მაგრამ მე მაინც უკმაყოფილო ვარ, გუშინაც ჰქონდა მოადგილებს ან ამ საკითხზე საუბარი, რომ შევიმუშაოთ უფრო მეტად სისტემატიზირებული წესი, რომლის მიხედვითაც უფრო ობიექტურად მოხდება პრემიების განაწილება. ხელფასების მოწესრიგება არის ერთ-ერთი ის გზა, რომელმაც უნდა უზრუნველყოს საბოლოოდ კორუფციის გარეშე საჯარო მმართველობის არსება. ამიტომ საქართველოს ფინანსთა სამინისტრო იყენებდა და გამოიყენებს ამ მეთოდს, ვიდრე ახალ საშემუშავ, მაგრამ ერთ გეტყვით, 2013 წლის 1 იანვრიდან არც საქართველოს ფინანსთა მინისტრს, არც საქართველოს ფინანსთა მინისტრის მოადგილეებს, არც საჯარო სამართლის იურიდიული პირების ხელმძღვანელებს, რომელიც ფინანსთა სამინისტროს სისტემაში შედიან, პრემიები არ აუგეთ. ეს არის იმ ადამიანებმა, რომლებიც დღედაღამ მუშაობენ უდიდესი რისკის ფასად. ეს არის საბაჟო, საგადასახადო, ხაზინა, საგამოძიებო სამსახური. ხო, არ ვიცი, ჩვენ ერთად მომილაპარაკეთ და დავთქვამთ, თუ როგორი უნდა იყოს. რაღაც კრიტერიუმი აუცილებლად უნდა არსებობდეს ამას მეთანხმებით. პრემიების გაცემის წინააღმდეგი არაა, თუმცა სისტემის დახვეწის აუცილებლობაზე საუბრობს საპარლამენტო უმრავლესობის ერთ-ერთი ლიდერი მანანა კობახიძე. საკანონმდებლო ორგანო მაღალი პრემიების გაცემით საიას კვლევაში მესამე ადგილზეა. თქო უნდა პრემიების წინააღმდეგი ჩვენ არ ვიქნებით და ვერ ვიქნებით. ეს სოფლიოში მიღებული და აპრობირებული ფორმაა, მაგრამ ის, რომ უნდა დაიხვეწოს სისტემა, ანუ როგორ გაიცემა, რა მეთოდებით გაიცემა, ამაში რა თქმა უნდა ვეთანხმებით არასამთავრობოებს და მათი, ასე ვთქვათ, რეკომენდაციები იქნება გათვალისწინებული და თქვა კეთვის პარლამენტის დეპუტატების მიმართ პრემირების სისტემაზე ჩვენ ვთქვით უარი და იანვრის შემდეგ, ასე ვთქვათ, როგორც ასეთი პრემია პარლამენტის წევრს არ აუღია. საჯარო სამსახურში დარიგებულ პრემიებს კრიტიკულად აფასებენ ნაციონალურ მოძრაობაში. პარტიაში თვლიან, რომ ქვეყანაში შექმნილი რთული ეკონომიკური მაჩვენებლის ფონზე საჯარო სამსახურებში მსგავსი ოდენობის პრემიები არ უნდა გაიცემოდეს. მაშინ როცა არის ეკონომიკის შენელება, მაშინ როცა თავრობისვე მონაცემებით იზრდება უმუშევრობა, პირველ კვარტალში 42000 ადამიანმა დაკარგა სამსახური, მაშინ როცა დღეს საქართველოს უფრო მეტ ადამიანს უჭირს და უფრო მეტად უჭირს, ვიდრე უჭირდა გუშინ, ყველა მონაცემით ამ სიტუაციაში პრემიების რაოდენობის ასეთი მნიშვნელოვანი ზრდა, რა თქმა უნდა, არის უბრალოდ აღმაშფოთებელი. ჩვენ ვიცით, რომ კონკრეტულად მაგალითად სახელმწიფო კანცელარიაში გაიცემა რაღაც არნახული ზომის პრემიები 20-25000 ლარის ოდენობით თვეში სამჯერ.
ესეთი რამე, რა ვიცი, მე არ მახსოვს უბრალოდ. საიას კვლევას თან რამდენიმე რეკომენდაციაც ახლავს. კვლევის ავტორები მიიჩნევენ, რომ საჭიროა რეგულაციების შემუშავება და შეფასებების კრიტერიუმების შემოტანა, ასევე საკანონმდებლო ცვლილებების მომზადება, რომელიც განსაზღვრავს, თუ რას გულისხმობს პრემია.